14 დეკემბერს საქართველოს ბანკის მხარდაჭერით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი TEDx თბილისი 2019 უმასპინძლებს. ღონისძიების თემაა ცხოვრების ხელოვნება, რომლის გარშემო სასაუბროდ სხვადასხვა პროფესიის და ასაკის 9 სპიკერი გაერთიანდება. ერთი დღის განმავლობაში 7 ქართველი და 2 უცხოელი სპიკერი ღონისძიების მონაწილეებს საკუთარ ინოვაციურ ხედვებსა და მიდგომებს გაუზიარებენ. TEDx არის არაკომერციული ადგილობრივი მნიშვნელობის ინიციატივა, რომელიც მსოფლიოში ცნობილი TED ბრენდის ლიცენზიის საფუძველზე მოქმედებს მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში. საქართველოს TEDx-ის ფორმატში 2012 წლიდან არის წარმოდგენილი. TEDx თბილისი ეს არის საერთაშორისო გლობალური პლატფორმა საინტერესო იდეების და აღმოჩენების გავრცელების მიზნით. წლევანდელი ჩვენი თემა არის ცხოვრების ხელოვნება. ჩვენი აზრით, ცხოვრების ხელოვნება ეს არის მუდმივი ზრდა ადამიანის მიერ და სიახლეების ძიება. შევეცადეთ მოგვეძებნა სხვადასხვა პროფესიის საინტერესო ადამიანები, რომლებიც გაგვიზიარებენ ამ ღონისძიებაზე თავიანთ გამოცდილებას. 2013 წლიდან ტარდება TED საქართველოში და უკვე მე-7 წელია საქართველოს ბანკის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ვართ ამ ღონისძიების ერთ-ერთი მთავარი პარტნიორები და ვფიქრობთ, რომ ეს ღონისძიება ჩვენ კომპანიას აძლევს საშუალებას, რომ კიდევ უფრო დიდი წვლილი შევიტანოთ განათლების სფეროში.